ხაცებს, მოხუცებს და ასე შემდეგ, ხო? ისინი რატო არ უნდა მონაწილეობდნენ იმ პოლიტიკის დაგეგმვაში, რომელიც მათ უნდა თვითონ გამოიყენო. Ai tăcut, canonul este dat cerăși, dat oameni monotile oameni, ai socialul, vrei politic este dat gegmoși, dat oameni monotile oameni cale. Tăcut, conflict este politic, conflict este mogoare, politic este dat gegmoși, dat oameni monotile oameni cale, devenili cale, tăcut, rato. Am uitat, samartlianii cale, politicul monotile oameni, ce reti de meore, I când gândim din arele postmodernist, feminist, dacă aș fi rebit, ghid haritro, halebis monacile oba, ahdes politicis humanizacias, da socializacias, rasnișnos, aris teme, stazoga de obași, romlis mimartac, mama ca cebi, ararien, curznobele, im tot iararul ravața. Veluri biarian, anra, naclebat humanuri biarian. Îmi doream, mat arab, am teme bze hamzle bze picris, am teme bze dacuirue bze, dascune bze gamotanis, gamot stile. Gamot stile bari, da, seriozuri componente. Mi s-a tuis rom, meragat dau gegum. Amitom caluris, gamot stile bze integrire bze hteba politica. Კოტები ამას აკეთებს, ხდება ხელოვნური მოყვანა ქალებს ჯერ როდესაც ორი ქალია პოლიტიკაში, ხო? Ის ვერაფერ ჯერ ის არ ახდენს იდენტიფიკაციას ქალთან. Აბსოლუტურად. Ის არის პოლიტიკა, ძალიან ცნობილი გამოთქვარი ირინა სარიშვილის, როდესაც ვიღაცამ გითხრა, რომ აი თქვენ როგორც ქალი რას ფიქრობთ რაღაცაზე, რა? Მე მგონი შალვა ნათელაშვილი. Მე ქალი არა ვარ, პოლიტიკოსი ვარ. Ești rașuașia, ce-mi calobau, roțame politicose, nu, i s-ar asodes, ar muahte se identificația, calobastan, da, calobastan, rodesat, rahața raudenovara. Nu, e asiar, gamostile basetiarom, calebunda, iune, serios, ar putea, șele, bai sini, aricune, tvat, criticule, biculturismi, martanu. Feministuri critici s-a zrit că uvne bitrum, dar uvne contrkulturul e bine, a se utcuat, magam, halebis, ragat, raud, a se obses cam ustile. Ragat, raud, denoba, ukve, halebs, halebs, aizuleps, ragat, aizuleps, zalit, kierhtebe, ragat, snaivi, identificație, ahtebe, ukve, haleptan, rogor, socialul, ukve. Vitre omis dacrebamde, sapșta kavșir stilceși, aris represiv. Romelic, tana brăt eheba kalepsac da mama gacepsac, da gansakutrebit eheba sazogadorbis imi nacils, romelsac zaakus naționaluri mehsier. Et kuentu magaltat, an romeli me ojahis, an romeli me sazogadom uvacis istoria, ta Ekaterine Gabašvilis istoria ruabu, ho? Ici tu ai roi să-ți rezolvi beta, aris marum a cășulis bebia, da, bolot lepsi, e ca ugradot droara vops, ma gode sa sa uvă, sa kmaot zimem tgomare oba și tfol. Tviton, gasa cu trebit marum a cășulis șemdec, da, gasa cu trebit piruali republicis emigrații șemdec, roța rezolvi șulis aseve emigranti gahta. Ასე რომ ეს პერიოდი არის რეპრესიების პერიოდი. Ნუ როგორიცათ ახლა მე მაქვს რაღაცები ნაკულები, მაგრამ ეს მოითხოვს ბევრად დიდ ხნიან რეფლექსიას, რომ ჩვენ დავინახოთ საკუთრივ ქალური რაღაცა კომპონენტი, თუმცა აი მაგალითად იგივე მწერალი ქალების 30-იან წლების ბიოგრაფიას და 20-იან წლების რო შევხედო,
Când am avut centru, ai gândit, era ta ca și risc euro, mama ca se psa, cu atigiuve, de periodul, ram de nimic, am avut cema, ma gram calep sa arcept. De mese sa vin imax arhivebi, calepi, smati pirati, mimut, erebi, dar da usrule beli sa pături, ma sta da ca și rebi, rogur hteba, mati cu theși migrene. Da, garic, cum era ta ca și rica, da, se știe. Da,
ოჯახი თუ საზოგადოებრივი ან სხვა საქმე. აი მე მაგალითად ხო ძალიან დიდი ხანი დამჭირდა რომ გავთავისუფლებულიყავი რაღაცა უცნაური ამანაშავის განცდისაგან. ყველაფერი რასაც გარეთ ვაკეთებდი რაღაცა სერიოზულად შილებს ვაკლებდი. მიუხედავად იმისა რომ არავინ ამას არ მეუბნებოდა. ეს ვიცი, იმიტომ რომ არსებობს მე ხო აქ გავიზარდე არა ნაწილობრივ სვანეთში, მე ქუთაისში, მე სოფლელი გოგო ჩამოვედი თბილისში, გესმით და ეს კულტურა აწარმოებს, აი რაც მე ბოვართან დაკავშირებით გითხარ, მე შეიძლება მქონდეს ისეთი სტერეოტიპები და ისეთი შიშები, რომელიც არ მაქვს გაცნობიერებული, მაგრამ მაქვს. ამიტომ ეს დაბრკოლება არ მისვლის პოლიტიკაში, ვერ გაბედვის და რაღაც ეს არსებობს, ეს კულტურულად დეტერმინირებულია და ძალიან რთულად იცვლება. პოლიტიკაში მონაწილეობისთვის არსებობს მენტალური ან მენტალიტეტური დაბრკოლებები, ის რომ ქალებიც ისევე როგორც მამაკაცები თვლიან, რომ ეს არ არის მათი ადგილი, არ არის მათი დანიშნულება, ამას თვლიან ოჯახის წევრები, ნათესავები, სუპერმარკეტის გამყიდველები მეზობლად და ყველა ასეთებს. ასე რომ ეს პროცესი მე ვფიქრობ, რომ მიმდინარეობს. ეხლა მე 90-იან წლების შუიდანა ვარ ამ წყალში და რომ ახსენდება დებატები ანალოგიური ჩვენ რო გვაქვს, ნუ როგორც ადა დედამიწა ისეთი არის, მაგრამ მიღწევა იმისა, რომ შენ გახდე ხელისუფლების და ძალაუფლების ნაწილი, ქალებისთვის არის ძალიან რთული ზოგადად და ხანძლივ პროცესს მოითხო. პირველ რიგში მინდა გამოვიხმო ორი და ერთი არგუმენტი კიდევ ხა, რომელიც არის განსხვავების და სასტარტო პირობები, როდესაც ქალს არ აქვს თქვა მემკვიდრეობა, მას არ აქვს ფინანსური შესაძლებლობა იმისთვის, რომ მოვიდეს პოლიტიკაში, რაც აუცილებელია ხო ამ შემთხვევაში. აი კითხვა მინდა შემოგიბრუნოთ და თქვენ ვკითხოთ, ანუ შესაძლებელია თუ არა დროთა განმავლობაში, რომ ქართულ კულტურიდან არ მოიფხვრას ეს, რომ მემკვიდრეობა თუნდაც მარტო მამაკაცს ეკუთვნის, ან ბიჭს, რომ განათლებას უნდა მიიღოს მამაკაცმა, თუ არჩევა ინდგება ქალსა და მამაკაცს შორის, ოჯახში აირჩევენ ბიჭს, იმიტომ რომ მან დაარჩინოს ოჯახი ხო და გოგოს გაათხოვებენ და პატრონს ჩავარებენ, ასე ვთქვათ. ანუ შესაძლებელია თუ არა, რომ ეს მდგომარეობა გამოიცვალოს და მერე ეს გამოიწვევს თუ არა მათ უფრო მეტი რაოდენობით მოსვლას პოლიტიკაში ქალების ხულისა. აბსოლუტურად, აბსოლუტურად გამოიცვლება, სრულიად დარწმუნებული ვარ მაგაში. და ქართული კულტურა, ისევე როგორც სხვა კულტურებიც, არ არის ესე, როგორ გითხრათ, ერთგვაროვანი,
ხო? საქართველოში არის ოჯახი. აი მე მაგალითად როდესაც გავთხოვდი კახელზე თბილისში და გაზრდილი ვიყავი დასავლურ ქართულ კულტურაში, სადაც ნუ მე მკვიდრე როგორც წესი არის მამაკაცი ეგ არ განიხილება საერთოდ ეგ თემა რა. საერთოდ არ ნუ ყოველ შემთხვევაში ის გარემო სადაც მე მიზდებოდი დომინანტურად ასეთი იყო შეხედულება მე მქონდა პირადად. რას ფიქრობდი ამაზე კიდე სხვა საკითხია, მაგრამ მე შეხედულება მქონდა. ჩემთვის რამდენიმე შოკი მქონდა აღმოსავლურ ქართულ კულტურასთან დაკავშირებით, მაგრამ ერთ-ერთი ასეთი იყო აი მაგალითად ჩემი მეუღლის ოჯახი. Sadat me აღმოვაჩინე რომ იგივე ჩემი მეუღლის papa, bebia, deda და mama, ფიქრობდნენ სულ სხვანაირად. Პირიქით უფრო იყვნენ პრო ქალიშვილური კულტურები. Ასე რომ არ არის ესეთი, ასე ვთქვათ, ერთგვაროვნება ქართულ კულტურაში. Მე ვიცი ოჯახები არა ბევრი, მაგრამ ვიცი რომდესაც ვერ წარმოუდგენია, რომ რამე განსხვავება გააკეთოს განათლების მიცემაში. Და კაპიტალიზმი არ ხვევს ასეთ სტერეოტიპებს, იმიტომ რომ ოჯახი ხედავს, რომ ურჩევნია ქალიშვილსაც ჰქონდეს შემოსავალი და ვაჟსაც თვითონაც ჰქონდეს, ეგ კი არა, მაწვნის გამყიდველი აზერბაიჯანელები, ქალი მოქონდა სულ ჩვენთან მაწონი, ოთხი ჩანთით, ერთი კბილებით ეჭირა და ორი ხელით, სამი ხელით. Რაღაცა 90-იან წლების კვალდაკვალ ჯერ ქმარი გაჩნდა, რომელსაც ეს ჩანთები უჭირავს, შემდეგ შვილები და ახლა დადის 6 შვილით, ესე იგი და მეუღლი. გესმით, ამ რაღაცეების ტრანსფორმაცია ისედაც ხდება. ისედაც ხდება ჩვენ გვინდა, არ გვინდა. Მაგრამ ამ ქალის ცნობიერებაში, მისი შვილების ცნობიერებაში და მისი ქმრის ცნობიერებაში შეიძლება არც არაფერია შეცვლილი. Რა უნდა აკეთოს ქალმა, უნდა მისცეს თუ არა მემკვიდრეობა თანაბრად ვაჟებს და, მაგრამ ეს აუცილებლად ხდება რაღაც მომენტში, ხდება მტკივნეულად, ძალიან რთულად, მაგრამ აუცილებლად ხდება. Kali, 23. Mandilები უკვე აღარ აქვს. Ხო, რაღაც ხა. Mandilosha. Და როცა ატარებენ ქუჩის გამოყენება, ზოგი საკარიდებს თავს და ანიროს მონაწილეობას იმ ქალაქში და იმ რაიონში, სადაც ეს მოხდა. Და ზოგი ამბობს, რომ აი ქალის მიმართ არანაირი სოლიდარობას არ ეჩვენს. Ანუ უმეტესობა ესეთი პოზიციაზეა, რომ ის ღირსი იყო და იმ ანუ ზოგჯერ შეიძლება ჩვენთანაც არის ეს პრობლემა, რომ არ აღარ სოლი. Მე ვერ დაგეთანხმებით, რომ არ არის სოლიდარულები. ეს სხვა პრობლემა არის, რაზეც თქვენ საუბრობთ. ქალების უმრავლესობა არის ძალადობის მსხვერპლი. ყველა როც ყველა ვისაც უჭირს ამის აღიარება, მეც ვარ ძალადობის მსხვერპლი. გააჩნია რა ინტენსივობით, რა მხრიდან და რა. მე არ მიჭირს ამის აღიარება, მაგრამ ქალებს ზოგადად უჭირთ აღიარონ, რომ ისინი არიან ძალადობის მსხვერპლი. უცებ ტელევიზორში ხედავს ისტორიას, რომელიც მის ოჯახში ყოველდღე ხდება. თქვენ რასელ და თან საზოგადოება არ თანაუბრძნობს მას. და რას აკეთებს ის? იწყებს აპოლოგიას ამ ყველაფრის. ხო, ეს არის სრულიად ბუნებრივი მდგომარეობა, როდესაც შენ არ ლაპარაკობ ძალადობაზე, იმიტომ რომ არ არის არავინ, ვინც თანაგიგრძნობს. არ არის არავინ, ვინც თანაგიგრძნობს და ну, როგორ ხარ, შეიძლება ეს დიპლომატია, შეიძლება ჭკუა, რისი წყალობითაც ქალები ამას არაობენ, მაგრამ მე ვერ გეტყვით, რომ სოლიდარულები ქალების მიმართ თუ ვინმე ძალადობის მსხვერპლი გადარჩენილა ამ ძალადობისაგან, ეს არის ქალის დახმარებით. და ალბათ კიდე იმას არ მომახსოვს, უბრალოდ რომ შეიძლება მასას სონია, რომ მარტო სექსუალური და ფიზიკური ძალადობა და ემოციური ძალადობა საერთოდ არ განიშნავს. რაღაც არ არის ხიარები, ხო ეს არ არის ძალადობა. Რაღაც არ შეიძლება ბევრი ხარ ის, ხო ის უფრო ძალადობა შესაძლებელია უფრო ხული იყოს და უფრო სული გამყიდველი ფრესკის ძალადობა და
Zogi aghiarep, zogi aghiarep, tavari arih istrom, naculevia esa, rom zalatoba, araris korelatsia shi, arts ganatlebastan, arts ekonomistim didrestan, arts socialur statustan. Quellaze mkari korelatsia, zalatobas aqs zalauplebastan. Zalaupleba ras nishnavs, rom me vam, me tvli, rom vigatsaze zalatobis upleba. Mentalurat. Tu mă tulirom, schwadam ia zi zaladom supleba, ma cum e amas wagete, tu mă amas wagete, ca e nervul moștilicații, am ovid da sam sa huridan nervul moștilicații. Ta tema e soli, mi to roman draga ca ultra, ho, rad o mars tema am kacma, i sadam ia ne vinc man, mas nervul bi moușala. I mi to roman, mas ara ustala upleba in mișepse. Zalaupleba aqs am tsolze, amitom es nervebi moshnili, movida da is rats unda uknas im shepsis, anakhortsiela sakutari zalaupleba, ase vtkvat, sferoshi. Tu n-ai dat fetă, mă gândesc că nu ți-a n-am zis că o făcut, cum s-a pus pe roșu, cu restul și mi se merge la fac și la public, dar știu mama că s-a spus, o este de tot pe stația și de gură, cum s-a pus pe telefon, s-a vrea, e mai clar, nu mă gândesc, o să spun că spun niște bă, o spun mai picat să zic niște bă. Dar ce filosofi, dar nu v-ați spus, dar cu vara, iubire politică și mai cam mă ținut, ți-a acum problema are, am știut, dar nu știu, nu are, iar eu știu, nu știu, nu știu, nu știu, Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.
გამოქვაფულ შიჯე ვისხები, მაშინ ის უნდა დასულიყოდა, მამაკაცი მიძოდა და ხშირად ხდებოდა და ამიტომ მაშინ მამაკაცის ძალა ჰქონდა გარკვეული. იმიტომ რაღაც გადაიგული ისთვის დადიო, უკეთესად დადიოდნენ შეიძლება, უკეთესად ტრენს რაღაც ფიზიკური ძალა ჰქონდა. მაგრამ ამ დროს ქალები, რომლებიც გამოქვაფულში ისხდნენ, ისინი ბევრად უკეთესად მენეჯმენტს უწევდნენ მთელს იმას, ოჯახს, ბავშვების გაჩენას. აი ამას ძალიან კარგი უკეთესი მენეჯერები იყვნენ, ვიდრე კაცები. ეხლა ეს მეცნიერები, ნეირომეცნიერება, შეძლო მოიშლეს ტვინი და ათვალიერა ყველა მხრიდან. კაცებმა სხვადასხვა სპინდოლი რიგში და ნუ აი სულ ებძებს ეს კაცი სპინდი ვერ ყოფნის ვერსა. აღმოჩნდა რომ არანაირი ეს რამე უპირატესობა არაფრით არ აქვს. ესა უბრალოდ ქალს აქვს სხვა უბნები აქვს უფრო განვითარებული, კაცს აქვს სხვა უბნები. პირიქით ავსებს ერთმანეთს და ერთმანეთის გარეშე არასწორია. და არავითარული უპირატესობა მამაკაცის ტვინს არ აქვს. ეს მეცნიერულ ნეირომეცნიერებამ დაამტკიცა მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში, თუმცა შეძლებს ყველა დაერის საშუალებებია სკანირება, ძალიან რთული მეთოდოლოგია და ვერაფერი განსხვავება უპირატესობა ვერ აქვს. მადლობთ. შეკითხები კიდევ თუ გაქვთ? დიდი მადლობა. დიდი მადლობა და ბოდიში რომ დაგვიგვიანდა.